ერთი საინტერესო ფაქტი, შუმერებს და ზოგადად მესოპოტამიაში არ იყო ღვინო და მათ ჰქონდათ ლუდი. მათ შორის ურარტუელებში იყო გავრცელებული ლუდი, ღვინო არ იყო. და ეგ ყველაფერი შემდგომში აისახა მათ შორის ჩვენს მთიანეთში, ჩრდილო მთიანეთში, სადაც შემოდიან ურარტუელები და შემოაქვთ ლუდის კულტურა და შემდგომში ლუდის კულტურა გავრცელდა აღმოსავლეთის მთიანეთში, მათ შორის ხევსურეთში, ფშავში და ასე შემდეგ. ამიტომ შუმერები არ არიან ჩვენი წინაპრები, ძალიან მარტივია, არც გენეტიკურად არ გვემთხვევიან, არც ლინგვისტურად არ გვემთხვევიან და არც კულტურულად არ გვემთხვევიან, მათ არა აქვთ ღვინო. რა და საქართველოსთან და ქართველებთან ასოცირდება ღვინო და ღვინის კულტურა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რის გამოც შეიძლება ითქვას, რომ შუმერები არ არიან ქართველები და არ არიან ქართველთა წინაპრები და შუმერებს უბრალოდ ჩვენ ვემეზობლებოდით და სწორედ ამიტომაა ცივილიზაციური ბმა ჩვენსა და შუმერებს შორის და მათ შორის შუმერული სიტყვების შემოსვლა ქართულ ენათა ოჯახში, მათ შორის სვანურში, მეგრულში და ასე შემდეგ.